ხუსას ყოველ სივრცე უარი თქვა ღონისძიებებზე და დაშტამ უდაზეპირებულ რაღაცა ორგანიზებულ კონცერტებზე ამას რატომ ვერ ამბობს ამაზე უარი უარს საბავშვო ბაღები ეს არის მე ერთი მე მიჯნავ ერთმანეთისგან ეს არამც და არამც აღზელები არ არიან თავიან მოქმედებაში დამოუკიდებლები ეს ყველაფერი მოდის ბაღების გაერთიანებისგან თქვენ მე ძალიან ბევრ კონცერტზე მინახავთ ბატონო მაიზე ერთი წამი დავასრულე ძალიან ხოთ ძალიან ბევრ კონცერტზე მინახავთ და თქვენ პედაგოგს და როგორც განათლების მუშაკს იცით რა რთულია 5-6 წლის ბავშვისთვის იმ ზეიმების მოწყობა, იმ ვითონ კონცერტების მოწყობა, რაც დიდი პომპეზურობით, დიდი ზარზეით ტარდება. მე მოგახსენებთ, ჩვენ გადავდივართ ახალ მეთოდოლოგიაზე, ახალ მეთოდიკაზე, მე სწორედ აი თქვენ რომ არიცნობთ უკვე მიღებულ სტანდარტებს, ამიტომ ამბობთ ეს. არ არის ყველა ბავშვი ერთნაირი უნარის და ამ დროს ინკლუზიური მიდგომის თუ ინკლუზიური საჭიროების ბავშვი ჩაგდება სწორედ ამ ზეიმებში ძალიან ხო დამასებული ჩვენ საჯარო საბავშვო ბაღები ეს არ არის კერძო სტუდია მაგალითად როგორც არის რიბირაბი და მივესალმები ისინი ძალიან საინტერესო ხომისებს აკეთებენ ვერა იმიტომ რომ აი თქვენ აი ძალიან დამაბინაველი რაღაც ანუ არ გავაკეთოთო ზემები დიახ ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ იმდენი პომპეზური და ისეთი ზემები სადაც ამას კონკრეტულად ეს არის საზოგადოება მისას ბიუჯეტი სუბსიდის ხელისუფლება აჯერ უფრო პომპეზური ბავშვები სოლიდურად არაიდენტურ რაღაცას ამბობთ არაადეკვატურს მეუბნები ბავშვებს ზემი არ ჭირდება მე რა უნდა გიქნათ ბავშვების ბავშვების ინგლისური განისაზღვრა ბავშვები და მასშტაბები დაინიშნება თქვენ მეუბნებით ბავშვებს ის არ ჭირდებაო ზეიმიო და არ ჭირდება რა დამეგებული კონკრეტული რა და დამეგებული არ ჭირდება ბატონო რა და მოვიყვანე შედარების ისიცი რა ბატონო სათავისო რა ბავშვი როგორი ბავშვი უნდა გაიზარდო რა დასახლება არ მიიღო პროგრამას ბატონო მაინცე შემოსულიყო ფაქტიკში არაფერ როგორ არა ძალიან კარგად ეო მე მეუბნება მიიღება ბავშვთა უფლებებით ხო ბატონო მაინცე რა გადო ზეიმი აბაღის აღზრების გადამზადება და მას კვალიფიკაციის შეცვლა არ ხდება ნამდვილად შესაბამისად ყველა ის პრობლემა რაც ეხება ნინო ამბობს უბრალოდ რომ აქ ის არის